მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენს ინაშია ოშო ძენ ტარო. და გავშლით ოშო ძენ ტაროს ასეთ თემაზე. რას ფიქრობს ის თქვენზე? რას ფიქრობს ის თქვენზე და შევეკითხებით ტაროს ჩვენ ოშო ძენ ტაროს. Მისი ფიქრები, მისი გრძნობები, ურთიერთობა რომელსაც ის ამჟღავნებს. Ფიქრები, მისი ფიქრები და მისი ინტერესი, რომელიც ბოლომდე არ იცით, არ ამჟღავნებს. Რისი თქმა უნდა მას და რას გეტყვით ბოლოს? Ნახოთ აბა, რას გეტყვით ბოლოს? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Და ნახოთ აბა, ამ ყველაფერზე რა პასუხი იქნება ოშო ძენ ტაროს. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენ გამოგადგეთ ეს ინფორმაცია, გეცოდინებათ რა სიტუაციაში იმყოფებით, ვინ არის თქვენს გვერდით. გახვიდეთ თუ დარჩეთ ამ ურთიერთობიდან, რისი იმედი უნდა გქონდეთ თქვენ ამ ურთიერთობიდან. Ნახოთ აბა, შევხედოთ. Რას ფიქრობს ის თქვენზე? Პირველი. Მისი ფიქრები. Მეორე. Მისი გრძნობები. Მესამე. Ურთიერთობა, რომელსაც ის ამჟღავნებს. Მეოთხე. Მისი ფიქრები და მისი ინტერესი, რომელიც ბოლომდე არ იცით, არ ამჟღავნებს. Და მეოთხე. ისა, უკაცრავად, მეხუთე. Რისი თქმა უნდა მას და რას გეტყვით ბოლოს? აი ესე. Ნახოთ ახლა პირველი. Მისი ფიქრები. Მისი ფიქრები. Ახალი ხედვა ამოვიდა, მე-12 არგანი ამოვიდა. Მისი ფიქრები. Იცით რა არის ეს ადამიანი? თქვენთან ურთიერთობაში თითქოს რაღაც ახალი დაინახა, რაღაც ახალი ხედვა, ახალი ხედვა გაეხსნა ამ პიროვნებას, რასაც ადრე ვერ ამჩნევდა. Მე საუბარი მაქვს პიროვნულ თვისებებზე, მაქვს საუბარი. Ამ პიროვნებამ თქვენში რაღაც ახალი დაინახა, რომელმაც აი რაღაცნაირად გაამდიდრა ეს პიროვნება სულიერად. Ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს თქვენთან. Და იცით რა, ეს თქვენი ურთიერთობა აქ ამოვიდა, ესეთი პირამიდა და ეს თქვენი ურთიერთობა არის აღმავალი გზით, განიცდის რაღაცა ტრანსფორმაციას, აღმავლობას, შეიძლება ფერი იცვალოს დრო და დრო, ფერი იცვალოს რა მაქვს ხედველობაში. Ну შეიძლება რაღაც შეგადაშიგ კონფლიქტი მოხდეს და ამ კონფლიქტით პირიქით კიდევ უფრო დაახლოვდეთ, უფრო გაიცნობთ ერთმანეთს. Მოკლედ საინტერესო ურთიერთობა ძალიან. Ორივე ხართ ინტელექტუალური ადამიანი და ორივეს გაქვთ გრძნობები არა ფიზიკურ დონეზე, არამედ მენტალურ დონეზე. ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. შემდეგ მისი გრძნობები ნახოთ აბა. მისი გრძნობები, ეს ადამიანი არის აი რაღაც ყველაფერი თითქოს მზად არის ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ თქვენს გვერდით იყოს. ეს არის ურთიერთობა, შეიძლება ითქვას რაღაცა ტკბილმწარე, აი ასეთი. დაშორებაც არ გინდათ, თან ერთად რომ ხართ თითქოს ესეც რაღაცნაირად ზოგჯერ კონფლიქტი გაქვთ, ზოგჯერ რაღაცა წაგინკლავება გაქვთ ესეთი. ამიტომ იცით რა არის ურთიერთობა, რომელიც მოთბინებას საჭიროებს, მოთბინებას, მიტევებას. Თითქოს პიროვნება, თქვენი პიროვნება, თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება არის რაღაცით გაღიზიანებული, შეიძლება რაღაც გარეშე პირო საკითხების გამო, გარეშე საკითხები, შეიძლება ფინანსური საკითხებით იყოს გაღიზიანებული. ამიტომ თქვენ უნდა გაუგოთ მას. Უბრალოდ აი ესეთი რაღაც გარეშე საკითხები თითქოს ძაბავს აი ამ სიტუაციას. თქვენ უნდა გაუგოთ, უნდა გაუგოთ ერთმანეთს. Მესამე, ურთიერთობა რომელსაც ის ამჟღავნებს. Რომელსაც ის ამჟღავნებს, ნახეთ. ეს არის ძალიან ძალიან კარგი პიროვნება, სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი, მეგობრული ადამიანი, ყავს უამრავი მეგობრები, ამხანაგები, ნაცნობები. არის გამოსული საზოგადოებაში. Არის კომპეტენტური პირი, გეთაყვა. Არის ათიანი ციფრი, ეს არის ახალი რაღაცა პერიოდი იწყება კონკრეტულად მის ცხოვრებაში.
შეიძლება თქვენთან არის დაკავშირებული ეს მისი ახალი ახალი ციკლი ცხოვრების. შეიძლება. აბა ვნახოთ, ჩავეკითხოთ აქ რამდენად არის ეს ახალი ციკლი თქვენთან დაკავშირებული. Ამპიროვნებისთვის, ამპიროვნებას რაღაცა პრობლემა აქვს, რაღაცა ტვირთად აწევს. Შეიძლება თავისი ოჯახი, შეიძლება თავისი ოჯახი, ან შეიძლება რაღაცა სამსახური, შეიძლება რაღაცა სამუშაო, რაღაცა პრობლემა აწევს კისერზე. Ვნახოთ, რა კავშირი აქვს ამას თქვენთან. Თქვენს ურთიერთობას ეს არაფერს არ დააკლებს, ნუ გეშინია. Თქვენი ურთიერთობა ჰარმონიულად მიმდინარეობს, როგორც არის ის თავისივე კონფლიქტებით, თავისივე რაღაც კინკლაობებით, ყოველ შემთხვევაში მაინც ჰარმონიად ითვლება, ჰარმონიულ ურთიერთობად ითვლება ეს თქვენი ურთიერთობა. Შემდეგ მეოთხე, მისი ფიქრები და მისი ინტერესი, რომელიც ბოლომდე არ იცით, არამჟღავნებს, აბა რა არის ეს? Რომელიც ბოლომდე არ იცით, არამჟღავნებს. Ამ ადამიანს ერთი სისუსტე აქვს. ძალიან არის დამოკიდებული ამ თქვენზე, ძალიან დამოკიდებული, იცის დამოკიდებულება რაღაცა სიტუაციის მიმართ. მიჩვევა იცის. აი ეს არის მისი სისუსტე. უჭირს რაღაცა ცვლილებების მიღება ცხოვრებაში. უყვარს როცა რაღაცას მიეჩვევა და აი ეს არის და არის სულ სტაბილურად. არ უყვარს ეს ცვლილებები. Და მიყვება რაღაცა ცხოვრების დინება. სხვათაშორის სამყაროს უყვარს ეს პიროვნება გამორჩეულად და ხელის გულზე ატარებს. აქ არის რაინდის, ჰაერის რაინდი. ამ ადამიანს თავისუფლად შეუძლია რომ ენდოს სამყაროს, იმიტომ რომ ერთი დინარის ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირამდე ისე შეიძლება მოხვდეს, ისეთი დაცულია სამყაროდან, რომ ფეხიც არ დაუსველდება. ანუ რითი თქმა მინდა, უპრობლემოდ შეუძლია რაღაცას მოკიდოს ხელი, რაღაცა საქმეს შეიძლება მოკიდოს ხელი და რაღაცა მინიშნებებით მიანიშნებს სამყარო ამ პიროვნებას, რომ აი ეს არ უნდა გააკეთო. და ეს პიროვნება გრძნობს ამას ინტუიციურად. ძალიან საინტერესოა. მისი შესაძლებლობები არის ძალიან დიდი. შეუძლია ბევრი რაღაცა და ამას აკეთებს სამყაროს თანადგომით. მეხუთე, რისი თქმა უნდა მას და რას გეტყვით ბოლოს? რისი თქმა უნდა მას და რას გეტყვით ბოლოს? გინდათ გაჩვენოთ რას გეტყვით ბოლოს? აი თქვენ როგორ ფიქრობთ რას გეტყვით ბოლოს? რისი თქმა უნდა და რას გეტყვით ბოლოს? აქ ჩანს ორი ადამიანი. ორი ადამიანის ურთიერთობა, ძალიან ლამაზი ურთიერთობა, ძალიან მრავალწახნაგოვანი ურთიერთობა. რთული, საინტერესო და აგრეთვე მისაღები ამ ორი ადამიანისთვის, როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე სულიერ დონეზე. ძალიან საინტერესოა. თქვენი ერთად ყოფნა ჩანს აქ. კი ბატონო, თქვენი ერთად ყოფნა ჩანს. აი ამისი თქმა უნდა მას ბოლოს. ესე იგი, შეკითხვა იყო ასეთი: რისი თქმა უნდა მას და რას გეტყვით ბოლოს? აი ამას გეტყვით, რომ მიყვარხარ და ვიყოთ ერთად. მოდით ეხლა სხვა ტაროსაც, წრიულ ტაროს შევეკითხოთ და რამდენად განამტკიცებს აი ამ ინფორმაციას. შეგიძლიათ ეს გადაიღოთ, დასკრინოთ, აი ეს ერთი წამით კიდევ ამოვიღებ აქ რაღაც ისეთი პროგრამაში ვადგინოთ ჩვენ. აი ნახეთ, ესეც, აი თქვენი პროგრამა, თქვენ ორის პროგრამა, ორის ბედნიერი, აი ესე დავაყენოთ, ბედნიერი და ჰარმონიული ურთიერთობა, რომელიც არის პერსპექტივაში. დასკრინეთ, შეინახეთ ეს. და მოდით ახლა შევეკითხოთ წრიულ ტაროს, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას და ასეთნაირად დავასრულოთ. და რამდენად ახლოს არის აი ის თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი დაოჯახება,
რამდენად ახლოს არის აი ეს ბედნიერება თქვენთან მიმართებაში. Ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, რას ფიქრობს ის თქვენზე? Ფიქრობს ყველაფერს კარგს. Ეს ურთიერთობა არის განვითარებადი ურთიერთობა. Piramidasavit vitardeba, suzevit zevit, ori intelektualuri adamianis urtiertoba chans. Nahotaba, rogor khedavs, tsriulit aro tkvens urtiertobas. Es ar ari gartoba, es ari seriozuli urtiertoba. Qualanairi ჭირვეულობა am pirovnebashi tu rame aris, ჭირვეულობა es ari tsarsulshi. Tu tkat ise ikseoda adre ro ragats kitkhvis nishnebi kondat aman chaia ram qvelaperma da ekha titkos ragatsa svanairat dadgeba tkvens mimart svanairat nakhet esik ori pajia movida nelnela kve midis upro gaseriozulebisken urtiertobis gaseriozulebisken iqo tkveni gantsdebi magram es qvelaperi tsarsulshi იყო თქვენი დეპრესია, რომელიც და ფიქრები, მძიმე ფიქრები ამ ურთიერთობაზე, რომელიც ეხლა უკვე ნათელი გახდება ეს ყველაფერი და უფრო გასერიოზულდება ეს ყველაფერი. Და ეს ურთიერთობა, რომელიც ადრე ვერც კი წარმოიდგენდით თუ მისი გასერიოზულება შეიძლება და რეალობად ქცეულიყო, აი ნახეთ, როგორ ჩანს ეს თქვენი პარტნიორი სერიოზულად მოაბიჯებს მან იცის თავის საქმე, რასაც აკეთებს და ამას ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ თქვენ იყოთ ერთად. აი ნახეთ, ყველაფერს აკეთებს, რაც კი ცუდი მომხდარა, ვთქვათ, გაუგებრობა თუ რა, ყველაფერი წარსულში დარჩა. აი ნახეთ, ტრიუმფალური სვლა ამ ადამიანის, მისი ზეიმი. Მისი გულშემატკივრები, სხვათა შორის ბევრი მოშურნე ადამიანი ყავთ. Თუ თქვათ რამე ხდება უარყოფითი თქვენს ურთიერთობაში, აი ამ ადამიანების გამო ხდება ტელეპათიურად ენერგოინფორმაციული ველის საშუალებით ეს ადამიანები გზავნიან თქვენგან უარყოფით ენერგიებს. Ამიტომ ნუ ილაპარაკებთ თქვენზე, მაინც და მაინც ხო? Ნუ ილაპარაკებთ. Ყველაფერი ცუდი მთავრდება. Არ არის გამორიცხული, რომ ჯადოც იყოს აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ვიღაცის მიერ გაკეთებული. Და ფორტუნა, ფორტუნა ჩემო კარგო, თქვენი ბედია ეს პიროვნება, ფორტუნა. აი ნახეთ, ბედის ბორბალი, თქვენი ბედია ეს პიროვნება. Კარგით, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, თქვენთვის გაიშალა ოშოძენ ტარო. Da, triuli taro, taro rider, gaitis taro. Didi madloba rom miquret, visats personalurat mogesulobat taros gashla, shegizliat damirekot dami mesijot, tkventvis gaishleba taro, tkvensave shegitkhvebze. Tkvenive chartulobit. Tkvenive chartulobit. Თქვენ იქნებით ამ ინფორმაციით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ვისაც მოგესურებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 5-9-9-7-7-3-4-3. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ბარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.